თეატრალიზებული შოუ ზურგდიდის ცენტრში საპროტესტო აქციის მონაწილეებმა პრეზიდენტის ფიტული ქალაქის ქუჩებში მოატარეს. სამხარეო ადმინისტრაციის შენობის წინ უკვე 1000-ზე მეტი ადამიანია შეკრებილი. ისინი პრეზიდენტისა და ახლად დანიშნული გუბერნატორის თენდის დუნავას გადადგომას ითხოვენ. საზოგადოებრივი მოძრაობა დაიცავი საქართველოს ინიციატივით დაგეგმილ აქციას სამეგრელოს ყველა მუნიციპალიტეტიდან შეუერთდნენ პირდაპირ ეთერში ვთავთ ზურგდიდს პატა ლაგვილავა ბოლო ინფორმაციით პაატაგისმენთ. Sopo, ამ წუთებში დასრულდა აქცია, რომელიც გუბერნიის შენობის წინ დაახლოებით 2 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა. აქცია დასრულდა პერფორმანსით სახელწოდებით ცოცხალ მკვდარი მიშა. მათ პრეზიდენტის ფიტული მოათავსეს კუბოში და შემდეგ უკვე შემოატარეს გუბერნიის შენობას სამჯერ. ამის შემდეგ ეს ფიტული დადგეს სამხარეო ადმინისტრაციის წინ. აქციის მონაწილეები აცხადებდნენ, რომ პრეზიდენტ სამეგრელოში შემორჩა ერთადერთი ნავსაყუდელი გუბერნია და ის უკვე მისი არ არის. პრეზიდენტის ვადა დასრულდა, აცხადებენ აქციის მონაწილეები, და ის უნდა გადადგეს პროცესიას წინ. დაიცავი საქართველოს ეგრეთ წოდებულ პროცესიას წინ დაიცავი საქართველოს ლიდერი კახამიქაია მიუყვებოდა. ჩვენ ახლა შეგვიძლია ნახოთ კადრები, თუ რა ხდებოდა სამეგრელოში, კონკრეტულად ზუგდიდში, და რა განცხადებები გაკეთდა აქ. ჩვენთვის მიშა არის ცოცხლად მკვდარი და მოვაწყოთ პერფორმანსი მეგრელებმა, მეტი არაფერი. გლოვობთ პრეზიდენტს, ანუ კი, გლოვობთ პრეზიდენტს, მის პოლიტიკას და უშვებთ პოლიტიკიდან ესეთ ფორმებს. პირველი მოთხოვნა ეს არის მიხეილ სააკაშვილის უკანონო გადაწყვეტილება ბრალდებული გუნავას გუბერნატორად დანიშნულ საუბაზე. გადადგეს ვადა გასული მიხეილ სააკაშვილი, აწ უკვე ყოფილი პრეზიდენტი. თქვენ ახლა ხედავთ, რომ აქ რჩება პრეზიდენტის ფიტული გუბერნიასთან, თუმცა აქციის მონაწილეები უკვე მოუწოდებენ ხალხს, რომ დაიშალონ. ეს იყო გამართლებელი აქცია და მათ მოთხოვნას კიდევ ერთხელ შეგახსენებთ. ეს არის, რომ გადადგეს პრეზიდენტი, რადგან მისი ვადა უკვე გასულია, და ასევე წავიდეს გუბერნატორი, ახლა დანიშნული გუბერნატორი გუნავა, რომლის წინააღმდეგაც აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ მის წინააღმდეგ არის სისხლის სამართლის საქმე აღძრული და არ შეიძლება ასეთი გუბერნატორი ყავდეს მხარეს. შეკრებილი იყო დაახლოებით 1500-მდე ადამიანი და ისინი იყვნენ ჩამოსული სამეგრელოს სხვადასხვა რაიონებიდან. სოფო, დიდი მადლობა. პაატა ლაგვილავა გვერთებოდა ზურდედიდან პირდაპირ ეთერში.